შევუდეკ ამბოს ჩემისა, ქართველთა მეფე გიორგისა, მეშვიდედ მომწოდებულ, მოყვარე თავისი მიწისა. მეფობა ჩემი მცირედი, იყო სისხლისა ყოვლისა ღვარისა, მრავალ გზის საჩივრიანი. აღმოსავლეთსა მოვიდა, მონღოლთა კოჭლი ბელადი, მანამდის დაიპყრო აზია, ჩინეთ, ხორასან, ინდოეთ, შემუსრა, პირქვეთ დაამხო, სპარსეთ ოსმალთა არმია. შემოიჭრა თემურლენგი საქართველოს საზღვრებს შიგნით, არა ერთხელ, არა ორჯერ. რვაჯერ გადამიბუკა ხმთისაგან რგებული მიწა მამული, ურჯულოთაგან შემდგარმა ურიცხმა სპათა არმიამ, კაცთაგან გამიპარტახა, გადამიბუკა ქალაქი, სისხლში ჩამიხშო გადაწვა, გადამითელა მთაბარი. ესე იცოდეთ, არ დავთმობ მამულსა ჩემსა სამკვიდროს, ხმალს არ დააგდებს ქართველი, ესე რისხვასა იწოდეს, შურის ზეებით აღსელი, შენითა მუსრად გაგავლებთ. ჩვენ გვიჭიროს მომავალთა კუთხის ვიწრო გზანი, არ დავაგდეთ ჩემი გვარი, აღიხოცა მტერთა ჯარი. მაგრამ ზოგან ერზლიეთ მტერსა ესრე სიმრავლითა, ყოველ ჯერსა ქრისტიანთაგან მარტო ებრძოდით ეშმაკსა მსახურს ლანგ თემურისასა. მუდამ მტერი, მუდამ სისხლი, აღიხოცა ქვეყნის ჯარი, ვეძიეთ კაცი ცოცხალი, კვდარიც ვერ პოვეთ სადარი. ქვეყნისა ვეძიეთ, ვერ პოვეთ სოფლის ამ ნათობი სადარი, და ვეღარა ვიხილავ მე ბრწყინვალე დღეთა ჩემისა ქვეყნისა. ხოლო ბოროტი იგი ბოროტად წარწყმდა, მე ქართველ მეფე ვიღავ, შევკარ ქართული ლაშქარი, მოსრათ პირითა მახულთა, ვიძიოთ შური პირველი, დავესხათ მტერსა ლაშქარსა, მოსრეს და მოსყდეს თათარნი. ტანჯული სოფლისა კიდემდე, ხმელეთი ჩემს კი მოვიგდე, არზრუმსა დავსდევ ბეგარა, ანისი ავიხი გავწმინდე, თაბრისა ხარჯი დავადე. მე ეგრეთ ვერ ძალმიც აღწერა და შესხმა ქეპისა ახუნებათა მათ ჭაბუკთა ქართულთასა, მუდამ მებრძოლნი, ვაჟკაცნი, ტრისათა გაუტანელნი. ხმალის ჭრიის ქართულობისა, ამდენ საქმისა მოქმედმან, მეფისა გიორგისისა, ბოლოს ბრძოლასა ვემსხვერპლე. მე ესე გვირგვინოსანმა აღვწერე ყოველი ყოფილი, მრავალგზის საჩივრიანი, ნუ მკითხავთ სიტყვა თქვით შენდობიანი.